ოკუპირებული აფხაზეთი იმ ქვეყნების მოქალაქებისთვის, რომლებიც ოკუპირებულ რეგიონს დამოუკიდებლად არ აღიარებენ, 1 აპრილიდან სავიზო რეჟიმზე გადადის. ამის შესახებ რუსულ მედიას ეგრეთ წოდებული პარლამენტის ვიცესპიკერმა განუცხადა. მისი თქმით, გამონაკლისი იქნება ეს ქვეყნები, რომლებსაც აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმთან გაფორმებული აქვთ ორმხრივი უვიზო შეთანხმება. სავიზო რეჟიმი აფხაზეთის ტერიტორიაზე სამუშაოდ ჩასულებსაც ეხებათ. აფხაზეთის დამოუკიდებლობას მხოლოდ რუსეთი, ნიკარაგუა, ვენესუელა, ნაურუ, ტუვალუ და ვანუატუ აღიარებენ.